netigni treoši, sastavle bi se zošiliči. Zeća dio, njeli si o arhev da potre. Ти ах, бях чуено, кой вице дроди за сад, дай бата гамо, че ни друсиме, ние риба не влазиме, че ни чурени. Ни чурени с вашли. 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 Джамбулати. Джамбулати. Джамбулати, овки, дай бума. Фатима. Джамбулати. Морили си с хликахме, да мил. А клем издзвали. Ჯოჯოხეთი სქვა და ეშმაკის კიტრან ერთმანეთში აურიე და მიერ. პირველი კლასიდან მიყვარდი ჯოჯო. გახსოვს კოკარო გამიტეხე? ჰე, ვაი. რა შაუბრალებელი იყავ, ბიჯო. ჰე. პელე, პელე. ცოცხალი ხარ თუ? ეს რა ხალხია, თო თელი დღე ბაიათებს უსმენე, თო. ვაი და ის კიდე არ ევასებ. საშინელ ხასიათზე რა მოხდა? დიტომით რომ მე როგორც გეტყვი, ისე უნდა მოიქცეო.